ნინო მეუნარგიასა და მიხეილ მიმინოშვილთან ერთად. ძველი რადიო მიშა და ნინო სტუმრებთან ერთად დაგიბრუნდით საქართველოს ხალხური სიმღერისა და ცეკვის სახელმწიფო აკადემიური ანსამბლის სამხატვრო ხელმძღვანელი დავით ჟანიძე ჩვენთან და ამ ანსამბლის ერთ-ერთი პირველი წევრი, პირველი თაობის წარმომადგენელი დავით გველესიანი მოგესალმებით. დავითებო მოგესალმებით და უღრმესი მადლობა რომ ჩვენი გადაცემის სტუმრობებს თქვენთან ყოფნა. მირქმის დღესასწაულს. მირქმის დღესასწაულს გიგოცა რაღაც ყველაფერი დამთხევა და მართლა ნინოს ვეუბნებოდი რომ როდესაც გამოვიდა 100 ქართული საგალობელი ფირფიტა და არიშოვებოდა ეს რუსთავის შესრულებით იყო და მე მომართვეს ეს დაბადების დღე უბედნიერისი ვიყავებიან და მთელი ოჯახი და მართლა ლეგენდარული ანზორ ერქომაშვილის ლეგენდარული ჯგუფია და ძალიან დიდი პატივია და ალბათ პასუხისმგებლობა იყო ასეთი ანსამბლის ხელმძღვანელი და იყო ესეთი ანსამბლის თქვენ ხო ძველი თაობის პატარა იყავით როდესაც მოხდით 21 წლის გავხდი ანსამბლში რომ მოდით ალბათ უპრიანი იქნება ბატონი ანზორი გავიხსენოთ აი როგორი შეხება გქონდა თქვენს და თქვენს ბატონ ანზორთან ძალიან ბევრი წელი გავატარე მართვაში ჯერ კიდევ მართვაში ანსამბლ მართვაში და ანზორი იყო მეგობარი იყო ასეთი მამობრივი სიყვარულით საოცე ადამიანი რომლისგანაც მივიღეთ ალბათ ყველაფერი რეალურად რაც ძალიან გვადგება ცხოვრებაში დღემდე. ეხლა ეს მარტო მე არ მივიღე ალბათ კიდევ ათასობით ადამიანმა მიიღო ეს გამოცდილება ეს დიდი მადლი დიდი საქმე და მსოფლიო ნიშნულობის ადამიანზე ვსაუბრობთ ეხლა ანზორ ერქომაშვილზე არა მართლა მარტო მე და დათო და რაღაც ანსამბლი რუსთავი თუ მართვე არამედ ანზორმა მთელ მსოფლიოს გააცნო ფაქტიურად ეს ესეთი კაცობრიობის ესეთი მონაპოვარი განძი რასაც ქვია ქართული ხალხური სიმღერა. შეიძლება საქართველოსაც დაეურუნა, იმიტომ რომ ერთი პერიოდი ხალხური სიმღერების შესრულება რაღაც ხო პერიოდი ზუსტად და შემდეგ რა თქმა უნდა ცეკვაც კი ეხლა სუხიშვილი სხვა ასეთი დიდი ანსამბლები გასაგებია, თუმცა ისე მოხდა რომ აი ამ სიმღერის გამო ზუსტად რახან სიმღერით დაიწყო ანზორმა 1968 წელს შემდეგ სადღაც 6-7 წელიწადში ცეკვაც დაემატა ამას და გახდა ესეთი სახელმწიფო აკადემიური ანსამბლად ჩამოყალიბდა ამ სიმღერასთან ერთად აი ამ ზუსტად ამ არაჩვეულებრივ ცეკვის ანსამბლსაც უწევდა საგასტროლო მოგზაურობები ჩვენ ვიცით რომ პირველად ჭოხონელიძე დაიწყო ეს საქმე თუმცა შემდეგ უკვე ძალიან ბევრი წელია სადღაც 50 წლამდე ალბათ უკვე ბატონი ფრიდონ სულაბერიძე ასევე ცეკვის ჩვენი ვარსკვლავი და ლეგენდა ესე ვთქვათ მან გააგრძელა ეს და დღემდე ის არის მთავარი ქორეოგრაფი ანსამბლ რუსთავში. ხო, ნუ ალბათ ქვეყანა და კუთხე კუნჭული არ არის სადაც ანზორმა ეს საქმე არ მიიტანა და საქართველო მართლა გააცნო მსოფლიოს შემდეგ ჩვენ თვითონ რო დავფრთიანდით ანზორის წყალობით ესე ვთქვათ და ჩვენ თორე ანსამბლები შევქმნით მაგალითად გეორგი კარო შევქმნი მე მახსოვს როცა უცხოეთში დავდიოდით რაღაც რუსეთი ეგონათ საქართველოს ყველა რაშა ხო ანუ ჯერ მიუხედავად იმისა რომ ანზორმა ამდენი იმუშავა ამაზე და მართლა მე მგონი აი დათოს დამეთანხმება რომ მოგზაურობაში გაატარა ფაქტიურად მთელი თავის სიცოცხლე თვითმფრინავში და იმაში ავტობუსში და ხო მგზავრობაში მართლა მოსიარულე გადაგებელი იყო ამ საქმის ხო ანზორი და მიუხედავად ამისა მაინც იყო ამ საქართველოს ესე არცოდნა და სად იყო საქართველო და ეს ფაქტიურად ჩვენ ყველანი ერთგვარი ელჩები ვართ ხო ამ ყველაფრის და ჩვენი სამშობლოს ელჩები ვართ ჩვენი კულტურის ელჩები ვართ და ანზორი იყო ესეთი ადამიანი რომ აი მისი სიდიდე მის საქმეში იყო მას არ ეცალა რაღაც წვრილმანი რაღაცეებისთვის აი მისი მთავარი ჩემი მე რაც დამრჩა და რითაც საერთოდ მეც რაღაც ვცდილობ რომ ესე გავაგრძელო არა მარტო
რუსთავის ხელმძღვანელობა, არამედ ცხოვრება, როგორც ადამიანი, რომ არასდროს აი არწივივით მაღლა დაფრინავდა ამ მოვლენებზე, მაღლა ამ ასე ვთქვათ, ცოტა ისე ვთქვათ წვრილმან და მდაბიო მოვლენებზე მაღლა ყოველთვის იცოდა ესე მოხდა. თუმცა ყველა დეტალს ამჩნევდა. ყველა დეტალი ძალიან კარგად იცოდა. აი ეს იყო ანზორის ბუნება, ასევე თან ძალიან ბავშვურიც იყო სხვათა შორის. ნამდვილად. უცბად ეწყინებოდა, აი რაღაცა ბავშვი რო ეწყინ, ეს აი ძალიან გულწრფელი ადამიანი იყო იმ სიბრძნესთან ერთად რა. ეს ალბათ დიდი ადამიანების დამახასიათებელია ეს, რომ იყო უბრძნესი და იყო ბავშვი. ხო, აი ესეთი იყო ანზორი. და ერთ პატარა დეტალს პატარა დეტალს შაურთავ ანზორის თვისებებიდან გამომდინარე წენას არიჩერებდა ხო, ოღონდ ხო, მალე გასა 1 საათი, 2 საათი და ძალიან პატიებელი გული ქონდა. ძალიან პატიებელი გული ქონდა და აი მაგითი შეინარჩუნა ანსამბლი, ყოველთვის იყო მეგობრული, ყოველთვის იყო, რა ვიცი, აი ნუ ჩვენ აი დათო მახსენა ეხლა ელჩები ვართო და მთელი მსოფლიო მოვიარე ბატონ აზორთან ერთად. მთელი მსოფლიო, ყველა კონტინენტი აბსოლუტურად. მე პირადად ავსტრალიის გარდა მანამდე ანსამბლი იყო ავსტრალიაში. და მინდა გითხრათ, რომ ანსამბლ რუსთავის მიერ შესრულებული ქართული ხალხური სიმღერა ყოველთვის იმარჯვებდა. არ იყო საჭირო თარგმანი სიტყვების დაშენ და გულიდან გულში შედიოდა პირდაპირ და ეს იმიტომ ვიცი ასე დარწმუნებით, რომ თვითონ მაყურებლის რეაქციიდან გამომდინარე ფეხზე დადგომა, ოვაციები, ნუ არ ვიცი, აი ძალიან ბევრი ასეთი ტრიუმფების მომსახურება. დავით, თქვენ ბრძანეთ რომ 21 წლის იყავი და მოხვდით ამ მართლა ლეგენდებთან და აი ეს ემოციაც რომ აღნიშნეთ კი საინტერესო ემოცია მთელი ბავშვობა. ჰამლეტის რეპერტუარს ასრულებდით, ხო? ხო, საბედნიეროდ აი ეს ხვდა წილა და თავიდან მთელი ბავშვობა, ასე ვთქვათ, ნუ ანსამბლი რუსთავი იყო ჩემთვის კუმირი. იმიტომ რომ მე ბავშვობიდან მღეროდი და იქვე არტოს ბაღში დავიწყე მეც და ფაზიშიც მღეროდი. ფაზიში კი მე მღეროდი გოგი დოლიძესთან ერთად და ასე შემდეგ, ნუ ახლა იქ იყვნენ მეცნიერები იყვნენ და ძალიან კარგი მომღერლებიც იყვნენ. და ანსამ ფაზისიდან მივედი მე რუსთავში უკვე ერთი წელი გარდაცვლილი იყო ჰამლეტ გონაშვილი და გამოცხადებული ქონდა კონკურსი ანზორს. და არავინ არ მიიღო, იმიტომ რომ ვინც მიდოდა ყველა ჰამლეტს ბაცავდა, რაღაცა იმიტაციებს აკეთებდა, რაღაცა ასე შემდეგ და მახსოვს რომ მივედი და მთხოვა რომ ბონდო გუგავასთან ერთად შემესრულებინა გზელი კახური მრავალჟამბიერი. და ბონდოს უთხრა ერთი ტონით მაღლა დაიწყო. დაიწყო ბონდოს არ ქონდა მაგის პრობლემა. საზღვარი არ ქონდა და მეც მივყევი ბოლომდე შევასრულე და ხვალდანივლიო რეპეტიციებზე მითხრა და წარმოიდგინეთ მაშინ რა იქნებოდა წარმოვიდგენია მთელი ღამე არ გეძინებოდა ამოვედი და ჯერ გაუგნებული ვარ მეთქი ანსამბლ რუსთავში როგორ აი რაღაც აი ოცნება რო აგიხდება ნუ ავეცი რაღაც ასწაული და იმართლა ნუ მე თვითონ აი ეს ჰამლეტის ტემბრის ფერი იყო შესავსები და მე ლადო თანდილაშვილი კარიოლონაშვილი სამი მეორე ხმა ვიყავით და რაღაც აი ამ ფერს თითქოს ვავსებდით ხო აი რაღაცნაირად ანუ ყოველგვარი ჩარევის გარეშე თავისით მოხდა ეს ყველაფერი ანუ დაინახა ბატონ ანზორმა ის რომ შეიძლებოდა ჩანაცვლება ცუდი სიტყვა მაგრამ აი აღდგენა აი მე ასე ვიტყოდი ფერის შესავსება კი იმიტომ რომ იცით რა არის აი ყველა კისერს მოიტეხავს არა მარტო ჰამლეტს ვინც მიბაძებს არამედ ნებისმიერს იმიტომ რომ ყველა ვართ ინდივიდები და ჩვენ აი ამ ინდივიდუალური შემოქმედების გზაზე უნდა ვიაროთ და ეს არის ყველაზე მთავარი. კი ბატონო და ძალიან საინტერესო აქცენტი გააკეთეთ ინდივიდუალური შემოქმედების გზაზე უნდა ვიაროთ და რა თქმა უნდა, როდესაც უცხოეთში მიდიხართ, იქ ყველა საინტერესებს ყველაფერი ქართული. და მართლაც იმდენად ქართულია თქვენი რეპერტუარი და იმდენად ინდივიდუალური თითოეულის ხო თითოეულს გაქვთ თქვენი ინდივიდუალური ხაზი და ეს ყველაფერი შეხმატკბილებული ერთად რომ კონცერტების ანშლაგები ტარდება ხო მე მგონი 80
ქვეყანაში ხართ თუ მეჩში ხო გასტროლზე ნამყოფი თუ არ ვწდები და 7000-მდე კონცერტია არის ჩატარებული კონცერტი წარმოიდგინე რამხელა ციფრია და ყველა კონცერტის შემდეგ იმ ქვეყნებში სადაც თქვენ მღეროდით და სადაც მოისმინეს ქართული სიმღერები ძალიან ბევრმა გამოთქვა სურვილი ქართული სიმღერების შესწავლის და ძალიან ბევრი ჯგუფი მე მახსოვს Yamashiro Gumi რო Yamashiro Gumi თქვა გერმანიაშიდაც ანსამბლ რუსთავის ფან-კლუბი დღესაც არსებობს ანუ დღესაც არის ხო დღესაც არსებობს Yamashiro Gumi კიდევ არსებობს თუ ხომ არის არსებობს ხო მე ავადგინე სხვათა შორის მინდა გითხრათ რომ ხო ანზური შეაიწერან თქვენ ბრძანეთ ანზურის შემდეგ როგორი იყო ესე ვთქვათ ჩემი ხელმძღვანელობა კი აი ეს ხო ნუ ეხა წარმოუდგენელი ანზურის შემდეგ ხელმძღვანელობა ანსამბლ რუსთავის თორემ მე ახლა რაღაცა ყოველთვის ხელმძღვანელი ვიყავი რაღაცა ესე შესანიშნავი მუსიკალური ხო მაგრამ რუსთავის ხელმძღვანელობა ალბათ კიდევ ახლა რაღაცა ხო Mercedes-ის ან Porsche-ის იმის როდესაც რო დაგნიშნე ხო თავისებური ხელწერა ხო ყველაზე მთავრად ხო ანუ გარდა იმისა რომ ქართული რუსთავის თავისი ხელწერა ქონდა ჩვენთვის ხო რაღაცა ესეთი ამ დონის ამ სიმაღლის ესე ვთქვათ ანსამბლი და ისტორია ხო ბრენდი ესე ვთქვათ და ხო არ ვიცი როგორ გითხრათ პრინციპში რაღაცა შინაგანი ამბავი ის არის რომ აი ეს რუსთავის ხაზს და სტილს ეხა ანსამბლის გაკეთება არ გამიჭირდება იმხელა გამოცდილება მაქვს ზოგადად ესე განყენებულად რომ ეხა რაღაცა ანსამბლი გავაკეთო მაგრამ აი რუსთავში იყო და ეს რუსთავის სახე არ დაიკარგოს სპეციფიური ხმები გინდა სპეციფიური მომღერლები ის კლასიკური მანერით თან ეხლა მას თუ გავიხსენებთ ანზურის საქმეს თვითონ რომ რითი შეაყვარა ხალხს თავი და რითი მოაბრუნა ეს ფაქტიურად თითქმის ცუდად რო ვთქვათ ცოტა სასაცილოც კი იყო ხალხური სიმღერის მაშინ გოიმობა მაგრამ აი ბატონი დავითი დამეთანხმება კი მომშვია რომ დამცინოდნენ ბავშვები რომ მართვეში რომ მღეროდი აუ რაღაც ესე მღერი ხართო და ბავშვები დაგვცინოდნენ იმიტომ რომ მაშინ იყო ესტრადა ჯაზი კი ბატონო კლასიკა ეს ყველაფერი ძალიან მოდაში და იქ რაღაცა 70-იანი და ვუსტოკები და რაღაც ამბავი მაგრამ ეს ხალხური სიმღერა ესე ჯერ არ იყო რა და ანზურმა ძალიან სწორი გზა მოძებნა რომ რახან ეს კლასიკა იყო და საზოგადოებისთვის ეს კლასიკა კონსერვატორია რაღაცა ხო ესეთი მაღალი ესე ვთქვათ ხელოვნება აი ხალხური სიმღერების ამ მანერით შესრულება დაიწყო და დააწყებინა რუსთავს და მის შემსრულებლებს რომ ყველანი რაღაცა ამ ვოკალში ვარჯიშობდნენ ხმას ავარჯიშებდნენ და რაღაც აი ამ მანერით თუმცა იმასაც ვერ ვიტყვით რომ ქართული და ეს დაკარგა ამით რუსთავმა სხვათა შორის არის ანსამბლები რომ რაღაც ეგრე ასრულებდნენ და იმაზე ვიტყვი რომ თითქმის უბრალოდ ქართული სიმღერებია თორე აკადემიურად შესრულებული დაკარგეს ის თუმცა აი აქ ეგ მაგარი მოხდა რომ ამათმა დათომ და სხვებმა დიდმა რამინ მიქაბერიძე ნუ რამინ მიქაბერიძის დონის მომღერალი ახლა მე კიდე ჯერ არ ვიცი თუ ხო ეხა რამინი ეხლაც ეხა ერთად მოგვიწია გურიაში ტურნე გქონდა და მოგვიწი სცენაზე ამოვზანდა ბატონი რა ერთად შევასრულეთ ნუ არ ვიცი ეხა რამინ მიქაბერიძეს გადაგფარა ყველა რამინმა ხო ხო ანუ სად ვიყავი რომ ეს ქართული ხასიათი ეს ავთენტურობა არ დაუკარგავს რუსთავს. შემდეგ კი იყო ამის კრიტიკა სხვადასხვა მომღერლებისგან, სხვადასხვა შემს რომ აი ჰამლეთ გონაშვილი რაღაცა ესეთი დაყენებული მანერით მღერის და რუსთავი ესე მღეროდა და ისე მღეროდა. რაღაც ცოტა ახალგაზრდური ის მოგვივიდა ყველას ალბათ რომ ნახეთ ეს არ ისე ანზურის წყალობით. ანზური არქივში ათენებდა და აღამებდა და იმჟელ სიმღერებს აცოცხლებდა და წმენდდა და სტუდიურად CD ვერსიებად გადაქონდა შემდეგ აგერ მიშო ჯავახიშვილთან ერთად ხო გააკეთეს ის უკარგესი წიგნი და ის ფლეშკა სადაც 2000-ზე მეტი სიმღერა არის შეტანილი გამოიცა და ნუ რა ვიცი ხო ახლა ანზურზე კარგად ვინ იცოდა ავთენტურობა და ფოლკლორი მაგრამ ეს იყო მისი ხაზი, მან ეს აირჩია და სტრატეგია აბსოლუტურად სწორი იყო, ძალიან გამართლებული იყო. ეხა ჩვენც აი მანდ ვართ, რომ რაღაც არ დავემსგავსოთ
ესე ვთქვათ, რუსთავი არ დაემსგავსოს სხვადასხვა ძალიან კარგ ანსამბლებს, რომელთაც აირჩიეს აი ეს რაღაც ავთენტური გზები და რაღაცა აი ამაში გადიან, ამ რაღაც ლაზეიკებით, ხო, რაღაცნაირად, მაგრამ ეს არ არის ადვილი რა. ეხლა ეს კი გვინდა ჩვენ. ხო, აი რამინ მიქაბერიძის შვილი მღერის ჩვენთან, რამინ მიქაბერიძე ისიც. მაგალითად ძალიან მსგავსია ეს ხმა და სხვათა შორის არის ეგ ერთი რაღაცა ის მიჭირავს ეხლა ესე ვთქვათ მარგალიტი რომ ამ კუთხით ხო დათო იქ არის დათო ქალიაშვილი აი მიშო ჯაუხიშვილსაც ეგეთი ხმა აქვს მაინც მართვეს სკოლა მაინც ანზორის სკოლა და მაკეთარი ეხლა იქ შემოვიდნენ ბიჭები რომლებიც არაჩვეულ ყველა მართლა ვარსკვლავები არიან ესე ცალ-ცალკე რო აიღო ეხლა თორნიკე არჩოძე ახალგაზრდა იქ ისა ჩვენი ხო გიორგი ხო და მე უფრო სოლისტებზე ვლაპარხა ბანები კიდე ცალკე ამბავია მაგრამ ეხა შემოვიდა სხვა ხასიათებიც რა თუმცა ეხა მაგალითად გიორგის აქვს თემურ ქევხიშვილის სკოლა და არც ეგ არ არის ამ ყველაფრისგან რაღაცა ძალიან შორს თუმცა მაინც აი ძალიან ვცდილობთ რომ ეს რუსთავის ამბავი არ დავკარგოთ. თუმცა შეგვიძლია აბსოლუტურად ავთენტურად და აბსოლუტურად სხვაგან ვიმღეროთ ეს ყველაფერი. მაგრამ სპეციალურად ვაკეთებთ ამას. თან მით უმეტეს თუ გავითვალისწინებთ რომ ქართველი მსმენელის ყური ისე იმდენად დახვეწილია რომ აი ამ ნიუანს აუცილებლად შეამჩნევს. და ძალიან რთული მისია გაქვს ძალიან რთული მისია რუსთავისგან ელიან ყოველთვის აი იმ თამასას რომელი თამასაც იყო აზორის დროს და ამიტომ დათოს ძალიან დიდი პასუხისმგებლობა აქვს ამ ხრივ. ნინო მე ვისარგებლებ შემთხვევით და ჩვენს მენელს ვეტყვი რომ ჩვენი საუბრის შემდეგ აი ბიჭები უკვე შემოვიდნენ აი ვინც თქვენს დაასახელეთ და თქვენ ძირფას რადიოს მენელებო მოგეცემოთ საშუალება პირდაპირ ეთერში ესე ვთქვათ ცოცხლად მოისმინოთ შესანიშნავი რუსთავის ხაზით ნამღერი შესანიშნავი ქართული სიმღერა. მანამდე მიშა ვფიქრობ საინტერესო იქნება ჩვენი მსმენელისთვის მაყურებლისთვის თუნდაც გავიხსენოთ აი კურიოზები მე ვიცი რომ გასტროლებზე არაერთი კურიოზი ხო არა ძალიან ბევრი და თქვენ სამზარეულოში რამდენადაც შეიძლება შემოგვახედოთ ახალი მისული ვარ ანსამბლში და 87 წელია წარმოედგინეთ რა. და პირველი გასტროლი მქონდა გერმანიაში. მაშინ გაყოფილი იყო გერმანია. გედერში მქონდათ თუ იქით? ფერგეში. ფედერაციულ. იქავა გერმანია. მაშინ ფერგე. მოკლედ ჩავფრიდით კაპიტანი ნანი ბრეგვაძეა ჩვენთან ერთად მოკლედ ვასრულებთ თბილისოს სხვადასხვა ქალაქებში მე მეორე ხმას ვეუბნები და ბონში ვართ ახლა ჩასული ესე ვთქვათ მთავარი ქალაქი იყო მაშინ დედაქალაქი იყო და ბონში იყო საბჭოთა კავშირის საელჩო და საბჭოთა კავშირის საელჩოში გვაქვს კონცერტი დილას ავდექი და ნუ ხმა რაღაცა ცოტა ვერ ამაქვს და ყელი მტკივა რა ნერვს ვერ ყლაპავ ეხლა თან ფიქრობ ჩემთვის ეხლა რომ მივალ საელჩოში ექიმი ეყოლება ახლა მხოლოდ საელჩოა ხო და რაღაცა სტრეპტოციტი ან რაღაცა ჩაუკეთეს ხო ფერგეში საფსაკავშირი საელჩოა და შეიძლება იქნება ხო და მართლა ესე აგიხდეთ ყველაფერი კარგი შევედი თუ არა პირველივე სართულზე მოკლედ მოდის ეს ექიმი თეთრი ხალათით რა აუ რუსულად ვეუბნები ექიმო ქალბატონია ხო? არა, კაცი. ხო, დიდი კაცია. სუკანი. ხო და მოკლედ ვეუბნები ექიმო მეთქი რა. აი ძალიან გთოთ მეთქი ესეთ მდგომარეობა და ცოტა ხანში კონცერტი გვეწყება. ხო, пойдёмте со мной. წავედი თუ ჩემთან, ну, რაღაცა ესე წამიყვანა და ეს წითელი აფჭიჭკები რო არის, ეს გამოიყო. წითელი ჯვარი რო ქონდა. წითელი ჯვარი რო. არა, წითელი აფჭიჭკა და თეთრი ჯვარი. თეთრი ჯვარი. წითელი ხო, საფჭო. წითელი ხო, ბოდი. გამოვიწყდა სადიღავთ, კი ბატონო. ხო და გახსნა და ამოიღო წამალი და ორი ცალი. მომცა აი ამ ხელა წამლები რაღაცა. მე ვთქვი ეს რა არის მეთქი? ორივე ერთად დავლიო მეთქი, კიო, დალიო ორივე ერთადო მე გეუნებიო და ასე გააკეთებო. მოხა ექიმი მეუნება, მორჩილი ვიყავი და რა მოკებო დავლიე ეს ორივე. ნახევარ საათში დაიწყო კონცერტი, მაგრამ
ბრძნობრო თვალები მაქვს 2 ტონა რა. აი ცუდათავარ. აი ცუდათავარ და აი როგორ გითხრათ, სიმღერეზოს კიდე კაი მისტერ პიტკინივით ვაღებდი პირს და კიდე კაი მქრარება არ მეტყობოდა სიმღერეზოს. აი ცუდად ვიყავი. რა მეთქი როიალის ქვეშ შევძრები დავიძინებ. აი მართლა ცუდად ვიყავი ფიზიკურად უკვე რა, თან გაძლებაზე რო ხარ და ჭიდაობაზე რო ხარ და ეხლა ფიქრობ რომ მორჩება ეს კონცერტი და ერთი რა დამალევინა ამ კაცმა უნდა უკითხო. და მორჩა კონცერტი, როგორც იქნა გადავიარე ამ წვალებაში და მივედი და ექიმო, დოქტორ, что вы меня дали? მე რა მომეცით მეთქი ეს თქო და დიმედროლია. 2 ცალი ამხელა დიმედროლი დამალევინა კაცმა. ეს რატომ მეუთხარი რატომ ჩვენ აქ ასე მკურნალობთ საერთოში. ხო და ესო პირველი ასე ესო და მეორე ესეთი მე ექიმი არა ვარ, მე პოვარი ვარ. ვაიმე, ექიმი არის ხო? პოვარი ზარეული ყოფილა. და ყოველ შემთხვევაში დაგამშვიდა. ხელი არ მომიჩა, მაგრამ მშვიდად იყავ. დავით, აი თქვენ ჩვენ სანამ ეთერში შევიდოდით, ყვებოდით აი ბატონ ჰამლეტის ნამღერი და ის საცეკვაო დასი. აი საინტერესო პროექტი იყო. ესე იგი ტაივანში არის ასეთი ძალიან ცნობილი საბალეტო დასი. რომელსაც ხელმძღვანელობდა ასეთი სოფლიოში უცნობილესი ქორეოგრაფი მისტერ ლინი. ხო, რომელიც ერთ-ერთ წელს სოფლიოში პირველ ქორეოგრაფათაც კი აღიარეს. და ის ეძებდა მუსიკას, რომ რაღაც ახალი სპექტაკლი უნდა დაედგა. და ეძება ვინ აღარ მოისმინა რა, აღარ მოისმინა რაღაც და მე ჩვენი აი ფანკლუბი რო ვახსენე გერმანიაში, ხო, იმათმა მისცეს ჰამლეტ გონაშვილის ჩანაწერები. და კაცი გაგიჟდა ღამე არ ეძინა, მოკლედ ეს რა მოისმინეო რაღაც და აი ამაზე უნდა დავდგაო და მართლა აი ჰამლეტის სიმღერებზე იყო დადგმული მთელი ეს სპექტაკლი. თავიდან მოითხოვეს რომ ეს ჩანაწერები თუ შეიძლება გამოვიყენოთო, მისცეს ჩვენმა ხელმძღვანელობამ ამის უფლება და შემდეგ მოინდომეს უკვე გაცოცხლება ამისი. ხო და მე ცოცხალი შესრულება და მე დამავალა ბატონ მაზორმა არა ფონოგრამაზე. ხო, ანუ მთლიანად და აი დამავალა რომ აი თავიდან ბოლომდე უნდა შემესრულებინა ეს ყველაფერი და წარმოდეთ საათი და 15 წუთი ვდგევარ სცენაზე და ვასრულებ. ანუ დადგმის ნაწილი ეკავით იქვე ხო? სცენაზე ვდგევარ და აქეთ მიდის სპექტაკლი და აქეთ ვდგევართ ანსამბლი რუსთავი. მე ვდგევარ წინ და ვღერი ამას ყველაფერს საათი და 15 წუთი წარმოიდგინეთ. რთული. ხო და თან იცით როგორ არის, აი ყველა მოძრაობას უნდა ჩაუსვა, იქ დაიგვიანეს რომ ვღერი და იქ ხვეული უნდა ჩაუსვა იმ დროს რომ აი აყრის ამ იმას და რა მთელი ისენია რა რაღაც. ხო, ნამდვილი მომდომებია. ხო, აი ძალიან ისეთი ის იყო, რა სპექტაკლი იყო აწყობილი ძალიან. თქვენ თვითონ საზღვრავდით, როდის უნდა აგეწიათ ტონი და როდის უნდა ანუ თქვენ უნდა მორგებულდით მოძრაობები და ხანდახან მიწევდა ერთი ნოტის გაგრძელება, იმდენ სანამ მოძრაობას არ გააკეთებდა, წარმოიდგინეთ რაღაც მთელი ის იყო რა მათ ჩადებული. რთულია. ბატონ დავით და დაასრულეთ მე მგონი. კი. ჩაგეჭერით სოფაში არა დაასრულეთ. არა, ვიცით რა. მე მგონი ეს თეატრი აქაც იყო ჩამოსული ხო? თბილისში რუსთავის თეატრში სამი დღე ქონდა ზედიზედ ეს გადაცემა და ეხლა ბატონი დავითის სასახელოდ უნდა ითქვას, რომ მან აღადგინა ეს ურთიერთობები უკვე და ალბათ მალე ისევ ამ სპექტაკლებს ჩვენ შემოვთავაზებთ მთელ მსოფლიოს და ასევე ქართულად. ძალიან კარგი და ეს უკვე სიახლეა რა თქმა უნდა, ხო? ნუ გაგრძელება ძველის მოდით ასე ვთქვათ და ეს სიახლეს რაც შეეხება და განახლებულ რეპერტუარს, ესეც საინტერესოა, რამდენად განახლებადია ანსამბლის რეპერტუარი. ხო, რა თქმა უნდა, ჩვენ ძველი ესეთი სიმღერები ხა ანზორის შექმნილი სიმღერები, ხო, ვიცით ახლა ცნობილი ეს ხოხბის ყელივი თუ ასე ტურფა იქსნო, საიდან მოხელ შენქალავ, იქ ძალიან კარგი სიმღერები აქვს, სასწაულად აქვს მართლა დაწერილი ეს სიმღერები. ცეკვასთან ერთად რო იყო ხოლმე ამ ხანჯლურის და კი ბატონო. თანდილაშვილი ასრულებდა ამას, გალოგი ხდება კამარი, იქ ფარიკაობისთვის აქვს კიდევ სხვა სიმღერები დაწერილი დიდანზორს და აი ამას ყველაფერს რა თქმა უნდა ეს აღვადგინეთ. ანუ მთლიანად თითქმის მთლიანად ანზორის სიმღერები რუსთავის ვარიანტებიდანაც დავიწყეთ აღდგენა სხვადასხვა სიმღერებს, სხვადასხვა ვარიანტები აქვს და ვცდილობთ რომ რაღაცა საგალობლებშიც ეს ერქომაიშვილების
მიმართულება აღვადგინოთ საგალობლები და უკვე რამოდენიმე ვცადეთ და გავაკეთეთ. ასევე თვითონ სიმღერებშიც. თუმცა ვიტყვი რომ ისეთი სიმღერებიც დავიწყეთ და ვასრულებთ უკვე, რომელიც რუსთავს ესე არ ქონია. ბევრი არ არის ასეთი, მაგრამ იქ კონკრეტულად თორემ კუთხეების მიხედვით რუსთავს ყველა სიმღერა ჰქონდა. ანუ რეპერტუარში გარკვეული სიახლეები შემოდის. რაღაცა იქ აფხაზური ესეთი, ანუ რეპერტუარში არის სიახლეები, მაგრამ ეხა ძალიანაც არ გვინდა გავსდეთ ამ რაღაცას, რომ მე ვიტყოდი დათო ჩაგიჭრები. ჰარი რა ჩვენ მქონდა გაკეთებული ამას გოგა ალექსანდრია მღეროდა რაღაც, მაგრამ ეხა სულ სხვა ელფერი მიიღო, იმიტომ რომ დათოს ხმას უხდება ძალიან ეს ვარიანტი თვითონ ვარიანტი ხო ნოკო ხურციას ცნობილი ვარიანტია ესა და ეგ ფაქტიურად გეორგიკასში პირველად ესე გეორგიკამ გამოაჩინა ეს სიმღერა და შარათინ ფერხული კიდე აფხაზურის მაშინ ესე ნუ რუსთავის შემდეგ ვამბობ ხა რუსთავმა ყველაფერი მოიცვა თავის დროზე, მაგრამ ახალგაზრდების შემდეგ თაობაში რა და რაღაცნაირად ეხლა აქაც ჩვენი ვერსია ავაწყეთ ამ აფხაზური შარათინის ცოტა შერეული ვერსია სხვადასხვა ვარიანტების, მაგრამ იქ ხარი რაც ეგრეა სხვადასხვა ვარიანტების შერეული ნაკრებია პატარა გავაკეთეთ ისე რომ მე მაინც მომხრე ვარ რაღაცა სიახლეებისაც, იმიტომ რომ ეხლა სულ ესე კოპირებით რუსთავმა ხო რაღაც უნდა ვცადოთ, მაინც უნდა ვცადოთ. და თქვენ გაქვთ საფუძველი, იმიტომ რომ აი იმ დროსთან განსხვავებით დღეს უკვე ბევრი საალბანო სკოლა, ბევრი მუსიკისმცოდნე, რომელიც ფოლკლორზე მუშაობს და იძიებენ ამ ძველ ხმოვანობას და აი ძალიან ძლიერი სპეციალისტები და ნუ უკვე გაქვთ თქვენ იმის საფუძველი, რომ აი მასალიდან უკვე რაღაცნაირად აიღოთ სიახლე და შეარწყათ რუსთავის სტილთან მინდა თქვა აი დათოზე რომ ეხლა დავითი არა მარტო ფოლკლორისტია, არა მარტო დირიჟორია დამთავრებული საგუნდო სადირიჟორო, არამედ არის კომპოზიტორი. კი ბატონო. შესანიშნავი სიმღერები. ნამდვილად. საოცარი იმპროვიზაციის უნარი აქვს. აი ამის გაჩერება ერთ რაღაც ჩარჩოებში არის შეუძლებელი. ხო და აი ეს ეთყობა უკვე ანსამბლსაც, რაღაცა უფრო შემოქმედი ის არის, რა ქვია, ცოცხალი რაღაცა, არც თვითონ ისვენებს, არც ჩვენ გვასვენებს, მოკლედ და რაღაცა ესეთი ის არის და რა ვიცი, აი მე მგონია რომ ცოტა ხანში უკვე აი განახლებულ პროგრამას უყოლა მოისმენთ და მე ცოტა ვისარგებლე შემთხვევით და ბატონ დავის კითხავ აი თქვენი ცალკე როგორც კომპოზიტორი რა ხდება ხო კომპოზიტორი ვისარგებლე რა თქმა უნდა ცალკე თემა შემზე ცოტა ხმამაღალი იქნება მაგრამ მე მინდა ქალბატონ თეაძულუკიანს გადაუხადო მადლობა იმისათვის რომ ჩემი ალბომი ბოლოს და ბოლოს მისი დახმარებით შესრულდა მოხდა ამის ჩაწერა სტუდიურად, ესე ვთქვათ, და ამ ალბომში მნიშვნელოვანი ის არის, რომ ორკესტრი და ყველა ის ინსტრუმენტები არის ცოცხალი. ანუ არც ერთი ინსტრუმენტი არ არის ესე ელექტრონული და კომპიუტერული, ესე ვთქვათ. სტუდიურად არის, რა თქმა უნდა, დამუშავებული, ძალიან დიდი ფუფუნება ხდა, ხო, იაფი სიამოვნებაც არ იყო, თუმცა ძალიან გვერდში დამიდგნენ ადამიანები და განსაკუთრებით თეა და მაშინ კულტურის სამინისტრო, ესე ვთქვათ. და იქ არის დუეტური მიმართულება მე და ლაშა ღლონტი ვართ ამ სიმღერებში, ასევე ჩემი სოლო 9 სიმღერაა მოკლედ ჩემი. და 3 არის ესეთი საავტორო ჩვენი ცნობილი კომპოზიტორების იქ ცაბაძის არის. და მე მგონი უფრიანი იქნება, ახლა გაგაწყვეტინებთ საუბარს, ბატონი დავითი და ბატონი ლაშა ცალკე მოვიწვიოთ. კი ბატონო. პერსონალურად და დეტალურად ვისაუბროთ, მე მგონი უფრო კარგი იქნება. კი ბატონო. ეს იყო პატარა გადახურვა. არა, მე უბრალოდ ვისარგებლე შემთხვევით და დავსვი შეკითხვა. რა შეეხება მსმენელს, რა თქმა უნდა, ეპოქა იცვლება, თანამედროვე მსმენელს თავისი მოთხოვნა აქვს. აი მინდა ახალგაზრდა მსმენელზე რომ ისაუბროთ, რამდენად მოთხოვნადია დღეს ახალგაზრდებისთვის ანსამბლი რუსთავი და გყავთ თუ არა ახალგაზრდა მსმენელი. იცით რა ამ შემადგენლობით სულ რამოდენიმე გასვლა გქონდა უცხოეთში და ზაფხულიდან დავიწყეთ და შემდეგ შემოდგომა ზაფხულში იყო ნაწილი ტურნე და ნაწილი გადმოვიდა შემოდგომისკენ დასავლეთ საქართველოს ყველა დიდი ქალაქი ესე ვთქვათ მოიცავით და წავსდექით
ზენელის წინაშე. თუმცა თბილისში ჯერ ესეთი სოლო კონცერტი არ ქონია და აქედან გამომდინარე ეხლა რო ვთქვა რომ აი ამ შემადგენლობით რაღაცა ესეთი ის გავაკეთო რა ქვია მონიტორინგი და რაღაც ამის შედეგები ესე ვთქვა თუმცა სადაც გამოვიდით ეხლა ეს ძალიან ცოტაა ჩვენი გამოსვლა ეხლა ჯერ ეს არაფერი ამდენი კონცერტი ალბათ 10-ზე მეტი კონცერტი 12 კონცერტი თუმცა ეგ იყო მაგარი კარგი კითხვა იყო რომ იმ ძველგაზრდებთან და იმ ხალხთან რომელმაც აი მართლა ეს არ ვიცი ეს რა მიღებები იყო ჩვენი ამ საერთოდ ყველაზე რთულია საქართველოში გამოსვლა. დიახ. ესეთი მსმენელი ჩათვალე რომ არსად არ ყავს, ხო? იქ რაღაცა იმათთვის უცხოელებისთვის და ეგზოტიკა და უცბად შეიძლება მოხიბლო, მაგრამ აქ ეს ყველა ნოტი და ყველა ინტონაცია რო ზეპირათისის ქართულმა კაცმა ესე ადვილი არ, თუმცა აი ვერ აგიწერთ. თრემლების დონეზე იყო მოლოცვები და რუსთავი და ახალგაზრდები, აი ახალგაზრდებისგან იმხელა ის მოდიოდა შეძახილები და დაანგრიეს კი აი ეს აი უცხოეთში რაც გვინახავს მე და დათოს კონცერტები ჩვენი ხო ნუ ქართული სიმღერის რუსთავის იგივე სხვადასხვა რომ აი ბრაგა ბრუგი რო ისმის და ჭაღების ბრაგონები აი ასეთი კონცერტები ქონდა ნუ ეს იყო გამარჯვება რუსთავის მარტო კი არა ქართული სიმღერის რომ ესე იგი როგორი ინტერესია ხო აქ ანზორის საქმეა იგივე იმ ბიჭების ანსამბლ ვასიანის ანსამბლ შავნაბადას მართვეს ბინული სხვა ვინც ეხა დიდგორის აი ხო ყველას დამსახურებაა ეს რომ ბოლოს და ბოლოს აფეთქდა ეს და ყველა ანზორის თითქმის ყველა ანზორის გაზრდილებია ეს სლოტვარები ხო და აი ანზორმა ეს ბომბი მაინც აფეთქა რა პირდაპირ ვთქო და მე პატარა რამეს დავამატებდი ჩვენ მასა და საქართველოს გასტროლებთან დაკავშირებით ყველაზე დიდი მიღწევა ალბათ ის იყო რომ სამეგრელოში მეგრულ სიმღერას უკრავდნენ ტარსოვაციებით სვანეთში სვანურ სიმღერას უკრავდნენ აჭარაში აჭარს გურიაში გურულ სიმღერას და აი ამეთი რუსთავმა ძალიან გაიმარჯვა თუმცა რასაც ქვია ჩაკრულო და რასაც ქვია თუ ასე ტურფა და აი ეს ჟანრი ხო ნუ ეს ყველგან მაგას არ ვამბობ ყველა სიმღერას უკრავდება მაგრამ აი არ ამბობ განსაკუთრებულ კი ანუ ეს არის ყველასთვის რაღაცა ჰიმნებივით აი ყველასთვის გასაგები და ყველასთვის უსაყვარლესი რა ესეთი მელოდიური სიმღერები კი ბატონო და რამდენად სასიამოვნოა როდესაც მართლა აი ეს ყველაფერი ჩვენ გვესმის და კიდევ ერთხელ აქცენტს გავაკეთებ იმაზე როგორც თქვენ ძანეთ ბატონ დავით რომ ახალგაზრდა მსმენელს სიამოვნებს მოსწონს უყვარს გეფერებათ და აპლოდისმენტები თქვენ ეს არის რა თქმა უნდა ეს არის იმიტომ რომ ჩვენ ნებისმიერი მიმართულებით როდესაც საუბრობთ რა თქმა უნდა მაინც ამოსავალი წერტილი უკვე მომავალია ხო და შეგვიძლია თამამად ვთქვათ რომ ანსამბლი რუსთავი არა მარტო დღევანდელობის მომავლის ანსამბლი კი ბატონო და რაც შეეხება მომავლის ანსამბლს მომეწონა ანუ ნახეთ წარსული ანუ როდესაც როგორც ყველა კარგი წიგნი რომელიც ყოველთვის თანამედროვე ესე არის რუსთავის ყოველთვის იქნება თანამედროვე და თავისი ტრადიციების მატარებელი კი ბატონო და სულ ცოტა ხანში ჩვენ უკვე დაგიბრუნდებით ანსამბლი რუსთავის წევრებთან ერთად და ჩვენს მენელს და მაყურებელს გექნებათ იმის საშუალება რომ არაჩვეულებრივი შესრულება მოისმინოთ ძალიან მალე ცოცხლად რა თქმა უნდა